ჭიათურის მაღაროში სამ თომასის ჩამოშლას კიდევ ერთი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. სამუშაო ადგილზე 45 წლის მამაკაცი გარდაიცვალა. შუქრუთის მაღაროში გვირაბის გაყვანის დროს ჭერის ნაწილი ჩამოინგრა. გვირაბგამყვანი ზაზა აბრამიშვილი კი სწორედ ნანგრევების ქვეშ მოექცა. დაღუპული მაღაროელის მამა უსაფრთხოების ნორმების დარღვევაზე საუბრობს და ამბობს, რომ მის შვილს მუშაობა მძიმე პირობებში უწევდა. მძიმე ვითარებაში ნაღდათ უწევდა მუშაობა. Арт майдама ეს სათანადო ხერფას არ ქონდა. ამბობდა რომ ძალიან შორს შეჭრესო. სპირაჟო, რომ უნდა იყოს 20 მეტრზე, 40 მეტრზე შეჭრილიო და დაგრევა უნდა თამუბნის გონიო. ხოხონე ისეთი ისი რომ დაგვევით მუშაობთ. კი. აჰა. ახტებოდა იქ აძალებდნენ თუ რა იყო, ვერასეკეთ. მაღაროში მოხდა დაახლოებით 3 კილომეტრი. მაღაროს სიმბერიდან. მაგრამ ეს იყო უბრალოდ სამუშაო. სიტუაციაში მოხდა უბედური შემთხვევა, ჩამოგორდა ქვა და მოიყოლა ქვეშ. უბანი, რომელშიც ბრიგადა სამუშაოებს აწარმოებდა, ავარიული იყო. ამის შესახებ მაღაროელები საუბრობენ, თუმცა მიუხედავად ამისა, ადმინისტრაცია მათ მუშაობას ავალდებულებდა. პროფკავშირების გაერთიანება საინტერესებს, თუ რატომ იყო გაუმაგრებელი ის ადგილი, სადაც უბედური შემთხვევა მოხდა და რატომ მუშაობდა ბრიგადა ღია სამთომასის ქვეშ. მაღარო ისეთი საქმის სამუშაო ხალხულიბერობებია ზედმეტნაკლებას უყურებდნენ. ახლა მთლად იდეალური მდგომარეობა არცაქანა არ არის. მაგ კაცი მუშაობს აქ დაახლოებით 25-30 წელია მაინც და უსაფრთხოების ნორმებიც დაცვა რო არცოდინებოდა, ამდენ ხან ვერც ისწოცხლებდა მაგას. იყო მომხდარი ამბავი და წევეთ მოსახვენა და მეცოლებულის გამოსაყვანა. ქვეშ იყო და რა ვითარება ახლა. რაღაც დარგობა თავისთავად იგულისხმება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ მომედებული საფრთხეს მუშაობთ მაღაროელები, კერძო კომპანია ყოველთვის ცდილობს აშკარად ჩანს ახლა 40 წელზე მეტი რაც მუშაობ რომ ნაკლები ხარჯებით მეტი შემოსავალი მიიღოს და ზოგჯერ ეს მithmedes ამ მიცხვერ სამუშაოების დროს არ ამართლებს. და შეიძლება ადამიანი მუშაობდეს ისეთ ადგილას, სადაც ღია სამთომასო დახურებს მუშას თავზე, ის უნდა იყოს აუცილებლად ხისმორებით გადამაგრებული. საქართველოს კანონმდებლობის დიდი ხარვეზია ისიც, რომ ასეთ დროს გამოძიება ვერ გადის ხოლმე კომპანიის მაღალი რანგის ხელმძღვანელებზე, დირექტორებზე. ის ფურცელი მომიტანე რა. ჯორჯიარ მანგანეზი მაღაროელების ბრალდებებს უარყოფს. კომპანიამ დღეს ტექ ინსპექტ გარანტის მიერ მომზადებული დოკუმენტი გამოაქვეყნა, სადაც 2017 წლებში შუქრუთის მაღაროზე შემოწმების შედეგად მომზადებული დასკვნებია ასახული. დასკვნის თანახმად აღნიშნულ მაღაროში უსაფრთხოების ნორმები სრულიად დაცული იყო. უწყებამ უკანასკნელად შუქრუთის მაღარო 2 თვის წინ იანვარში შეამოწმა. ჩვენ 6 თვეში ერთხელ გამოწმებს შრომის ინსპექცია, მათ შორის ჩვენც ვიძახებთ, როცა ახალუბნებს ხსნით, დეკემბერში შეგამოწმეს, შენიშნები მოგწეს, რაღაც არაფერი მნიშვნელოვანი, რომელიც გამოასწორეთ და საბოლოო აქტი, ბოლო აქტი გვაქვს 25 იანვრის, რომ მაღაროში ყველაფერი, ამ მაღაროში კონკრეტულად ყველაფერი წესრიგში არის. შემთხვევის ადგილი დღეს შრომის ინსპექტირებისა და ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. უკავშირდებოდა თუ არა მომხდარი ფაქტი უსაფრთხოების ნორმების დარღვევას, ამის შესახებ დასკვნას რამდენიმე დღეში გამოაქვეყნებენ. შესასწავლია დოკუმენტაცია, შეფსრებები, არიან თუ რა სხვა დაზარალებულები გარდაცვალების გარდა და ასე შემდეგ. შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტს ინსპექტირება ჩატარებული აქვს გასულ წელს, მაგრამ დეკემბრის თვეში ჩვენი დეპარტამენტის მიერ არ ყოფილა შემოწმება ჩატარებული. სამუშაო ტერიტორიაზე მუშის გარდაცვალების მორიგ ფაქტს უკვე მოყვა გამოხმაურებები სახელისუფლებო და პოლიტიკურ წრეებში. შრომის უსაფრთხოების მიმართულებით არსებულ ხარვეზებზე საუბრობს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი. ანა ნაცრუშვილის განცხადებით ადმინისტრაცია საგამოძიებო პროცესებს თვალს მიადევნებს. ოპოზიცია ხელისუფლებას სრულფასოვანი გამოძიებისკენ მოუწოდებს. მართულ გუნჩი კი ამბობე, რომ თუ შრომის უსაფრთხოების ნორმები დარღვეული იყო, პასუხისმგებელი პირი აუცილებლად დაიშჯება. საქართველოს პრეზიდენტმა ხელი მოაწერა კანონს შრომის უსაფრთხოების შესახებ და ჩვენ ხაზგასმით აღვნიშნეთ, რომ ეს უნდა იყოს სახელმწიფო მხრიდან მხოლოდ დასაწყისი პროცესის. მივადევნებთ თვალს გამოძიების შედეგებს, თუმცა არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე, მაინც და მაინც მაღალი მოლოდინი სამწუხაროდ საზოგადოებაშიც არ არსებობს. სახელმწიფო ვალდებულია, რომ ჩაატაროს სრულფასოვანი გამოძიება, გამოავლინოს დამნაშავე პირები, დაადგინოს დაცული იყო თუ არა შესაბამისი მოთხოვნები, რომელსაც კანონმდებლობა დღესაც ადგენს. ფინანსური სანქცია უნდა დაეკისოს შესაბამის პასუხისმგებელ პირს, რომ ეს იყოს ტკივნეული, რომ მომავალში გაითვალისწინოს და დაიცვას შრომის უსაფრთხოების მოთხოვნები. არ შეიძლება ასე ყოველდღიურად თითქმის ამდენი ადამიანის სიცოცხლე
იწირავდეს სამუშაოები, ფაქტია, რომ ხელისუფლებას მოუწევს რაღაც ქმედითი ზომების გადადგმა. დადასტურდა, რომ შრომის საფრთხეების ნორმები იყო დარღვეული, ამისათვის პასუხისმგებელი პირი, ანუ საწარმოს მხრიდან აუცილებლად უნდა დაისაჯოს, არ შეიძლება ჩვენ რაღაც ბიზნეს ინტერესებს შეწუროს ადამიანის სიცოცხლე. საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლით დაიწყო, რაც უსაფრთხოების წესის დარღვევას სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაოების წარმოებისას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა ან სხვა მძიმე შედეგი გამოიწვია. მაღაროელები პროფკავშირის წარმომადგენლებთან ერთად 29 მარტიდან ჭიათურაში საპროტესტო აქციებს აანონსებენ. ისინი მაღაროში შექმნილ ვითარებას გააპროტესტებენ. 2018 წლის მონაცემებით მაღაროში სამთო მასის ჩამონგრევის შედეგად ერთი ადამიანი გარდაიცვალა. შრომის უსაფრთხოების ნორმების დარღვევას კი სამი თვის განმავლობაში 10 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა.